მაგრამ მთავარი ის არის, რომ შეერთებული შტატების საგარეო კურსი არ შეიცვლება, მისი გეოპოლიტიკური ინტერესები არ შეიცვლება და ღიად არის საუბარი იმაზე, თუ რა ინტერესები აქვს შეერთებულ შტატებს. რატომ გრენლანდია? სრულიად გასაგები მიზეზის გამო, ჩინეთი და რუსეთი ჩრდილო-ყინულოვანი ოკეანის მარშრუტს უკვე ამუშავებენ, როგორც ევროპისკენ უმოკლეს გზას, რომელსაც სულ არ ჭირდება ამერიკის კონტროლქვეშ არსებული გზები, სუეცის არხი აიღეთ იქ, წყნარი ოკეანე აიღეთ იქ, ატლანტიკური ოკეანე აიღეთ, თუ გნებავთ ხმელთაშუა ზღვა აიღეთ და ასე შემდეგ, სუეცის არხით და ასე შემდეგ. არ ჭირდებათ ეს და ამიტომ იმისთვის, რომ ამ ტრასის ბლოკირება თუ არა კონტროლი მოახდინოს, გრენლანდია მისთვის არის ზედგამოწერილი. თუ გეოგრაფიულ რუკას შეხედავთ ეხლა თქვენ, ნახავთ თქვენ, რატომ არის გრენლანდიაზე გაკეთებული. ამ ფორმით თუ იქნება თუ იმ ფორმით იქნება, ამერიკელები გრენლანდიაზე აუცილებლად მოიკიდებენ ფეხს, იმიტომ რომ არის მეორე უმთავრესი ნიშანი, რომელიც იქნება სტრატეგიულად მნიშვნელოვანი, ეს არის არქტიკასთან დაახლოება და გრენლანდიაში რაკეტული სისტემების განლაგება, რომელიც გაცილებით ახლოა რუსეთთან. გამიგეთ, არა შემთხვევით არაფერი არ ხდება. ახლა საუბარია უზარმაზარ დაპირისპირებაზე და მიზანი არ იცვლება რუსეთის წაქცევა. რუსეთის ხელისუფლება იმდენად ეფექტური არ არის, როგორიც შეიძლება იყოს, ვთქვათ, შეერთებული შტატების ხელისუფლება, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ დიდ კორუფციულ წუმპეში ჩათრეული 20 წლის და უფრო მეტი ხნის განმავლობაში კლანები, რომლებიც დღესაც კი საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ მოქმედებენ და უზარმაზარი მეხუთე კოლონა ყავთ. მაგრამ ეს ფანტასტიკური რესურსის მქონე ქვეყანაა და კარგად უნდა გვესმოდეს რუსული სიტუაცია. მე როცა ავღწერ რუსულ სიტუაციას, ავღწერ არა იმის გამო, რომ რაიმე სიმპათია ან ანტიპათია გამაჩნია, მე ავღწერ პროფესიულ დონეზე, იმიტომ რომ სისულელეა ისეთი უაზრობების ლაპარაკი რუსეთზე, რაც საქართველოში დამკვიდრდა. თუ ჩვენ არ ვიცით რა არის ნაკლი და მე არავის არ აქვს გაკეთებული დეტალურად მაქვს აღწერილი რუსული ელიტები, რა პრობლემებია, მისი შესაძლებლობები რუსების დღევანდელ ხელისუფლებასაც კი, რომელიც მთლიანად კლანურია, უზარმაზარი შიში აქვს რუსი ხალხის, იმიტომ რომ სხვანაირი ხალხია, ისინი საკუთარი ქვეყნისთვის იბრძოლებენ და ხელისუფლებასაც გადაიყოლებენ, ამიტომ კარგად უნდა გვესმოდეს, არ იქ საუბარი ეხლა ჟანგიანი არის რუსეთში ნამდვილი რევოლუციის საფრთხე დღეს, ბატონ დემურ? რევოლუციას არ ვგულისხმობ, მე ვგულისხმობ იმას, რომ რუსი ხალხის უკმაყოფილება თუ მიაღწევს გარკვეულ დონეს, ამ ხელისუფლებას კარგი არაფერი მოელის. ამიტომ ეს ხელისუფლებამაც იცის. ამიტომ რატო ვამბობ მე? როდესაც ვლაპარაკობ რუსებზე, სისულელეა იმაზე ლაპარაკი, რომ რუსებს ტექნოლოგია არ აქვს და ვერაფერს ვერ აკეთებენ. რუსებს აქვთ მონგრეული სახელმწიფო სტრუქტურები. ეს არ არის კონსტიტუციური თამაშის წესებით აგებული ხელისუფლება, ეს არის კლანური ხელისუფლება. ხაზს უსვამ, რომ არა შეერთებული შტატების უდიდესი მცდელობა და პირდაპირ წერია Rand Corporation-ის დასკვნებში, თუ რატომ უნდა აფეთქდეს უკრაინა? რატომ უნდა აფეთქდეს უკრაინა? გამიგეთ არა? ჩვენ კი რაღაც წარმოდგენები გვაქვს ისეთი, თითქოს აქ სხვა სცენარები იყო, არ იყო სხვა სცენარი, რომ არა ეს ოპერაცია, რუსები იყვნენ ფაქტიურად წაქცეული ქვეყანა. კრიმინალი, არანორმალური კორუფცია, მაგრამ დასავლეთმა ვერ გაითვალისწინა ის, რომ რუსებს რაც უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩააყენებ, მით უფრო ძლიერდება და მობილიზაციას აკეთებს ის. თუ ჩვენ ეს პლანი არ ვიცით, თუ ჩვენ ზღაპრებში ვართ გამოკიდებული, ამიტომ მე და შენ მე ვფიქრობ, რომ ეს საქმე რო წამოვიწყეთ, ჩვენ ეხლა ძალიან ღრმა დოკუმენტები, დასავლური დოკუმენტები უნდა დავდოთ, თუ რამდენად მე ვიტყოდი ბრწყინვალედ არის გათვლილი პოდკასტისთვის გავამზადოთ რა ბრწყინვალედ არის გათვლილი მათთვის სასარგებლო პოლიტიკა სტრატეგიის თვალსაზრისით რო უნდა იყოს განვითარებული. ამ ყველაფერში მოქცეულია საქართველო. არ ვიცოდეთ ეს ყველაფერი და დღეს ვლაპარაკობდეთ იმაზე, რომ ოცნება გადმოსაგდები კი არ არის. მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ. ოცნება 10ჯერ უნდა ჩამოაგდო, გადმოატრიალო. მერე უნდა გადაატრიალო 10ჯერ და მერე კიდე 10ჯერ უნდა გადმოატრიალო, რომ ეს უბედურება, რაც მან დამართა ქვეყანას, მისი პოლიტიკის შედეგია. ბატონ დემურ, მოდით ვთქვათ, საქართველო როგორ არის ამ ამერიკელების ამ სტრატეგიაში, რა გათვლები აქვთ საქართველოსთან მიმართებაში? მარტივი. აი, ევროპასთან რაღაცები ვთქვათ ჩანს, იმ ღია წყაროებიდანაც, იგივე მე ილონ მასკის და ალის ვაიდელის ინტერვიუ ვთარგმნე და დავდე ჩემთან არხზე და ნახა ბევრმა მაყურებელმა, იქ ჩანს ვთქვათ რაღაცები იკვეთება რა უნდათ ამერიკელებს ევროპაში, რომ არ უნდათ რომ გერმანია იყოს დამოკიდებული, მარტო გერმანია არა, იქ ბრიტანეთზეც არის საუბარი, ანუ ბრიტანეთის პოლიტიკაშიც ხდება სერიოზული ჩარევა, ხო? თვითონ საფრანგეთთანაც, თვითონ ისიც ძალიან უცნაურად ჟღერს, მაგრამ რომ ღრმად ჩახედავ, მიხვდები რაშია საქმე. ანუ მაგალითად ალის ვაიდელის პარტია ეს ალტერნატივა გერმანიისთვის იყო ერთ-ერთი ის ძალა, რომელიც ეწინააღმდეგებოდა ილონ მასკის თესლას ქარხნის აშენებას გერმანიაში. სასტიკი წინააღმდეგები იყვნენ და დღეს ისინი პარტნიორები არიან და დღეს ილონ მასკი ცდილობს, რომ ამ პარტიამ გაიმარჯვოს არჩევნებში. ერთი მხრივ უცნაურად ჟღერს, მაგრამ ღრმად რომ ჩაიხედავ, მიხვდები, რომ აქ თამაშზეა საუბარი, ხო? ეხლა და რატომ მომყავს ეს მაგალითი? იქ იკვეთება რაღაცები, ნუ გასაგები ხდება, რომ ამერიკელებს აქვთ ინტერესი ბუნებრივია ევროპაში, იმიტომ რომ ევროპის ძლიერი ქვეყნების გაძლიერება არ აწყობს ამერიკას, ეს იქნება მისი ძირითადი კონკურენტი, ამიტომ პირდაპირ წერია ეს, პირდაპირ წერია. საქართველოსთან და საქართველოს განიხილავს, მოდით ესეც დავაკონკრეტოთ, როგორც ტერიტორიას, როგორც სახელმწიფოს, როგორც პარტნიორს, როგორც მოწინააღმდეგეს თუ რად განიხილავს საქართველოს, როგორ ზის მე ფაქტიურად უპასუხე ამ კითხვას, სამხრეთ კავკასია, მოდით ასე ვთქვათ, სამხრეთ კავკასია და შუა აზია განიხილება იმ რეგიონებად, რომელიც აუცილებელია, თუმცა რთულია რუსეთის წინააღმდეგ ამ სტრატეგიაში, რომელსაც ქვია რუსეთის გადაძაბვა, ანუ ზედმეტად დაძაბვა და აგრეთვე მდგრადობის დაკარგვის ტექნოლოგიის თვალსაზრისით. ამ კონტექსტში მოიაზრება ყველაფერი, ამ კონტექსტში მოიაზრება ყველა პროქსი სახელმწიფო. ამ კონტექსტში არის ყველაფერი გააზრებული, რომ ყველაფერი გამოყენებული უნდა იყოს ამ მთავარი მიზნისათვის. სხვა რა? შესაბამისად, ამერიკელები ეცდებიან აქ ისეთი ხელისუფლებასთან დაიჭირონ საქმე, რომელიც მათ ამ მიზნების მიღწევაში დაეხმარება. არის ქართული ოცნება ესეთი მთავრობა? კიდე გეუბნებით, დღევანდელ სიტუაციაში ქართული ოცნების მდგომარეობა არის ძალიან რთული. დიახ. ძალიან რთული და ეს მისი ბრალია. მე ამდენი წელია უყიჟინებ მას ყველა შეცდომას და ისმენენ, მაგრამ არ ეყურებათ, მოდი ასე ვთქვათ იმერულად და ეხლა როგორ განვითარდება მოვლენები არ ვიცი. დიდი არეულობის მომხრენი პრინციპში მარტო საქართველოში ამერიკელები არ იქნებიან, იმიტომ რომ ამით შეიძლება რუსებმა ძალიან მაგრად ისარგებლონ. გამიგეთ არა? თავისთავად შიგა არეულობა ლოკალური, არავინ არ იცის, კიდე გეუბნებით. მოდით მე ვიტყვი ღიად, რათა თუ 2008 წელს ცხინვალში იყო ერთი უმნიშვნელო შეიარაღება, უმნიშვნელო. კიდე გეუბნებით, ცხინვალელებთან თუ არა გვაქვს კავშირი და თუ ჩვენ მათ არ უყურებთ იმ ადამიანებს, რომელიც ჩვენთან ერთად იცხოვრებენ, მოვა დრო, ისინი ცხოვრობდნენ ჩვენთან ერთად, მერე მოხდა ის უბედურება. ცხინვალში არის რაკეტები, რომელიც დამიზნებულია ყველა ქართულ ქალაქზე. დიახ. იქ არის ძალიან სერიოზული შეიარაღება, მე არაფერს ვამბობ აფხაზეთში რაც არის. ჩვენ რას ვეთამაშებით? ამიტომ ამერიკელებმა ესეც შესანიშნავად იციან, ამიტომ ამერიკა ეცდება ისეთი პოლიტიკა წარმართოს, რომ. მიაღწიოს განსაკუთრებული ექსცესების გარეშე თუ მოხდა სიტუაციის დაკავება. მე მეშინია იმისა, რომ შეიძლება გარედან ვეღარ იქნას დაკავებული სიტუაცია უბრალო მიზეზის გამო, ქართული ხასიათიდან გამომდინარე, ორივე მხარეს ჩვენი მოქალაქეებია. ჩვენ იმიტომ გვინდა ეს ინიციატივა და იმიტომ გვინდა ძალიან სერიოზულ ძალად წარმოდგენა, რომ ამ ორივე ადამიანებს საერთო ქვეყანაში ცხოვრების წესზე შეთანხმებამდე მივიდეთ ყველამ ერთად. ერთად უნდა ვიცხოვროთ აქ, ხო სწორია? სხვა გზა არ არის. სხვა გზა არის ომი. ამ ომში კაი არაფერი მოხდება. მით უმეტეს საქართველოში ომს წმინდა შიგა ომის სახე არ ექნება. ეს იქნება იმავე წუთს გამოყენებული გეოპოლიტიკური ინტერესების ფარგლებში და აქ ყველაზე უფრო ხელი მიუწვდება არეულობაში, ყველაზე დიდი სარგებელი მიიღოს რუსებმა. ანბანურ რამეს გეუბნებით. ნახეთ როგორ წერია Rand Corporation-ში, რომ ყველაზე გართულებული სიტუაცია ამერიკელებისთვის რუსეთის წინააღმდეგ გამოყენების არის სწორედ კავკასია, სამხრეთ კავკასია და შუა აზია. ამაზე ჩვენ დეტალურად ვისარგებლებთ, ამიტომ საშიშია, ამიტომ არის ჩემი, ვთქვათ, დღევანდელი ჩვენი პოდკასტის თემა ის, რომ ჩიხიშია სიტუაცია, ამ ჩიხიდან ჩვენ თუ გამოვიყვანთ ისევ ქართველები, იმიტომ რომ კიდე გეუბნებით, სერიოზულ ჩამოყალიბებულ რა უნდა შევთამაზოთ ამერიკელებს, ბატონ დემო? ამერიკელებს.